რატომ დაიკარგა ერთი დღე 1519-1521 წლებში მაგელანის თანამგზავრებმა დედამიწის შემოვლისას დაკარგეს დღე. ხომალდის ჟურნალში ისინი ზუსტად აღნუსხავდნენ დღეებსა და ღამეებს და დარწმუნებული იყვნენ, რომ სამშობლოში ხუთშაბათს დაბრუნდებოდნენ. სინამდვილეში კი მათი დაბრუნების დღე პარასკევი აღმოჩნდა. ვინ იყო დამნაშავე, რომ მეზღვაურებმა დღე დაკარგეს? თქვენ იცით, რომ აღმოსავლეთით მოძრაობისას ყოველი სასაათო სარტყელი, ესე იგი 15 გრადუსი, გავლისა საათის ის არის 1 საათით წინ უნდა გადავწიოთ, ხოლო დასავლეთით მოგზაურობისას უკან. მაშინ არ არსებობდა სასაათო სარტყლების რუკა და სარტყლური დროც არ იყო შემოღებული.